Illinois-ის შტატში ქალაქ როკფორდის ამ ყუდრო ქუჩაზე შესაძლოა არც იცოდნენ, რომ იქვე ბინა კაცობრიობის კოსმოსურ მომავალს უდევს. You wouldn't say that Rockford is one of the Rockfordi kosmosis თავდაცვის და განსაკუთრებით ინგერსოლისთვის ის ერთ-ერთ წამყვან როლში ასრულებს. ეს ბევრმა ალბათ არ იცის. კომპანია ინგერსოლი NASA-ს პროგრამაში მონაწილეობს, რომელიც ჯერ მთვარეზე ამერიკელ ასტრონავტებს დააბრუნებს, შემდეგ კი ეკიპაჟით მარსზე გაფრინდება. So this is the barrel section of აქ მზადდება ორიონის კაფსულის კასრის ნაწილი, ის ერთადერთი ადგილი, სადაც მისიის დროს ასტრონავტები იცხოვრებენ და იმუშავებენ. ეს ეგრეთ წოდებული კასრი 4-დან მხოლოდ ერთი კომპონენტია, რომელსაც ინგერსოლი არტემისის მისიისთვის ამზადებს. The parts for the spacecraft they come from ხომალდის ნაწილები ქვეყნის სხვადასხვა ნაწილიდან მოდის. ათასობით ადამიანია დასაქმებული და ინგერსოლის მსგავსი კიდევ 900 მეტი მიმწოდებელი ყავს. ევროპის კოსმოსური სააგენტოს ეგიდით 10 ევროპული ქვეყანაც მონაწილეობს. Artemis-ი ორი ეკიპაჟის 4 წევრით მთვარისკენ გეს 2024 წელს აიღებს. მისი ამ სახელგანთქმული აპოლო ჩაანაცვლა გასული საუკუნის 60-70-იანი წლების მისია, რომელმაც მთვარეზე ასტრონავტები პირველმა დასვა და შემდეგ დედამიწის თანამგზავრზე რამდენჯერმე გაფრინდა. Artemis-ისთვის ხომალდ ორიონის კომპონენტებს ფლორიდაში, NASA-ს კენედის კოსმოსურ ცენტრთან მდებარე ლოკიტ მარტინის ცენტრში აწყობენ. სამუშაოები აქ არამარტო არტემისი ორისთვის, არამედ კიდევ უფრო შორეული მომავლის სხვა კოსმოსური მისიების მოსამზადებლად მიმდინარეობს. Artemis 3 hardware will start build up here in the next few weeks. Artemis 3-ის მშენებლობა მომდევნო კვირებში დაიწყება. იმ გაყვანილობების გარდა, რაც თქვენ აგიხილეთ და რომლებიც 2024-ში Artemis 2-ის გაფრენისთვის მზადდება, ჩვენ დამატებით მოწყობილობებს უკვე ვიღებთ. თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით წარიმართა, Artemis 2 2024-ში ჯერ მთვარის ორბიტას შემოულის, 25-ში კი მთვარეზე დაჯდება. ცენტრში ამბობენ, რომ მარტო ორიონის კაფსულის დამზადება NASA-ს 13 მილიარდი დოლარი უჯდება. მთლიანად Artemis-ის მისიის თვითღირებულება კი 93 მილიარდს შეადგენს.